ჩემო კალამო, ჩემო კარგო, რად გვინდა ტაში? რასაც ვმსახურებთ, მას ერთგულად კვლავ ემსახუროთ. ჩვენ წმინდა სიტყვა უშიშარად მოვფინოთ ხალხში ბოროტ საკლავად. მათ სულ ხვდომის სეირს ვუყუროთ. თუ კაცმა ვერ სნოგული ჩვენი ხომ იცის ღმერთმა, რომ წმინდა არის განზრახვა და სურვილი ჩვენი. აგვიყოლია სიყრმიდანვე ჩვენ ქართulis ბედმა და დაეგძრახონ ჩვენ მის ზებნით დავლიოთ დღენი. ჩემზედ ამბობენ, ისიავეს ქართლისას ამბობს ჩვენს ძუძს არ მალავს, ეგ ხომ ცხადი სიძულვილია. ბრიყვლი ამბობენ, კარგი გული კი მაშინვე სცნობს ამ სიძულვილში, რაოდენი სიყვარულია.